ეს გზა იყო სამანქანო გზა, სადაც მანქანები მოძრაობდნენ. დღეისთვის თქვენ თვითონ ხედავთ რა მდგომარეობაში ეს გზა. აქ მანქანით კი არა, ფეხითაც შეუძლებელია გავლა. ამ გზით სარგებლობს რამდენიმე ოჯახი, თითქმის მთელი უბანი. არაერთ გზის მიმართვის მიუხედავად სოფლის ხელმძღვანელობა არ გვაქცევს ყურადღებას. გასულ წელს დაგვიპირდა, რომ ცენტრალური გზისთვის გათვალისწინებულია თანხა და საუბნო გზას ვერ გაგვიკეთებენ. მიუხედავად იმისა, რომ ის ცენტრალური გზა შაშან გააკეთეს, ეტყობა არ გააკეთეს იმ თანხით ხარისხიანად, წელს იგივეს აკეთებენ და საუბნო გზა ისევ ამ მდგომარეობის რჩება და თქვენ წარმოიდგინეთ ხალხმა ტვირთით როგორ უნდა იაროს ამ გზაზე. წვიმაში მოდის აქ ნიაღვარი, როგორც დიდი მდინარე და მუხლებამდე წყალში გვიწევს ხალხს სიარული. ამ გზის გავლა გვიწევს თითქმის დღეში ორჯერ და თუ იქნება საშუალება, რა თქმა უნდა, დაგვეხმარონ და გავიკეთო. ზერთან დაკავშირებით გამიკეთეთ კომენტარი. ჩემი საქმეა გზა, მიგომწერა. დახურეს ზერ. არ მომიხურო კარები. რატო მიხურავ კარებს? რატო მიხურავ?